აჩხერის რაიონის სოფელ ხვიტორში საავტომობილო ხიდი აშენდა, შედეგად მუნიციპალიტეტის 13 სოფელი ცენტრს დაუკავშირდება. პროექტის ღირებულება ჯამში 489,000 ლარს აღწევს და ის სახელმწიფო ბიუჯეტიდან არის დაფინანსებული. ხიდი მდინარე ჩხურაზე გადის, სამშენებლო სამუშაოები მუნიციპალური განვითარების ფონდმა ჩაატარა. წლების განმავლობაში ძველი ხიდი მწყობრიდან იყო გამოსული, რის გამოც ადგილობრივ მოსახლეობას გადაადგილების დროს საფრთხე ექმნებოდა. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის დაკვეთით აშენდა 24 მეტრიანი საავტომობილო ხიდი, რომელმაც მუნიციპალიტეტის 20-მდე სოფელი დააკავშირა საჩხერის ცენტრს. იმის გათვალისწინებით, რომ ძველი ხიდი მწყობრიდან იყო გამოსული, დღეს მოსახლეობა შეძლებს უკვე კომფორტულად უსაფრთხოდ გადაადგილდეს ახალი ხიდით. ეს ხიდი ერთადერთი დამაკავშირებელია დასახელებული სოფლებიდან მუნიციპალიტეტის ცენტრამდე. ძველი ხიდი იყო ამორტიზებული, ქმნიდა გარკვეულ პრობლემებს, თან თუ შეხედავთ მონაკვეთსაც იქ იყო მკვეთრი მოსახვეები და ეს ხიდი აბსოლუტურად აკმაყოფილებს დღევანდელ თანამედროვე მოთხოვნებს.